ანდრეი ერმაკი და ვოლოდიმირ ზელენსკი ერთმანეთს ზელენსკის პრეზიდენტობამდე დიდი ხნით ადრე იცნობდნენ. ადვოკატი და კინოპროდიუსერი ერმაკი ზელენსკის სტუდიაში კვარტალი 95 მუშაობდა და უკრაინის ახლანდელ პრეზიდენტს იურიდიულ მომსახურებას უწევდა. მან ასევე დააარსა გარნეტ მედია ჯგუფი, რომელიც უკრაინულ ფილმებსა და სატელევიზიო შოუებს აწარმოებდა. როდესაც ზელენსკი 2019 წელს პრეზიდენტი გახდა, ერმაკი მის საგარეო პოლიტიკის მრჩევლად დაინიშნა. 2014 წელს, როცა მოსკოვი უკრაინაში შეიჭრა, მას რუსეთთან პატიმრების გაცვლის შესახებ მოლაპარაკებები დაევალა. ის ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებთან კომუნიკაციებს კურირებდა. 2020 წლის თებერვალში ზელენსკი მის თავისი ადმინისტრაციის უფროსად დანიშნა, რაც უკრაინაში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი თანამდებობაა. ერმაკის ძირითადი ყურადღება აღმოსავლეთ უკრაინაში მიმდინარე რუსეთის ომზე იყო გამახვილებული. მას შემდეგ ერმაკი აძლიერებს თავის პოზიციებს როგორც უკრაინაში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. ერმაკს ხშირად მოიხსენიებენ როგორც ზელენსკის მარჯვენა ხელი, მკაცრი მენეჯერი და ასევე უკრაინის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის მთავარი არქიტექტორი. ზოგიერთი მას აკრიტიკებს, თუმცა უკრაინაში და დასავლეთში მას ძირითადად აღიქვამენ როგორც ეფექტურ და აქტიურ დიპლომატს. ანდრეი ერმაკმა ცოტა ხნის წინ უხელმძღვანელა უკრაინის დელეგაციას ჟენევაში, შეერთებულ შტატებთან მოლაპარაკებებში უკრაინაში მიმდინარე რუსეთის ომის პოტენციური მოგვარების შესახებ.